אמ דני חייתי לשייט לבב. הלו, מסתדי בואו כך. אני שגח מנה. לא סרקות סלבן. הוא יצא את האורך הלך, אתה רואה? טוב, שאלה הוא. כן, כן. מה? מה קורה? גרמן, יש מדינות אחרונות. סבא! ამაში სამი რეისი ვერ განხორციელდა. აეროპორტის საინფორმაციო სამსახურის განცხადებით Thank you.
ლაკო. ლაკო. გობა ყოველს და გობა ყოველს აი. აზია. რამდენი ხარ? სტავი, სტავი გეკა. გონი ქვემოთა. გუბა. გუბა. განადა გიმიდი რა. არ იღებს. ვერცხ ამ ხმა მომი. გუბა. გუბა. თემო. ზეკ რაი მიდი. Thank you.